დღეს ახალი სტილით 7 მარტს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს მღდელმოწამე პოლიკარპეს, ზმირნელ ეპისკოპოსს, წმინდა გორგონიას, ღირს ალექსანდრეს, მღვიძარეთა სავანის წინამძღვარს. მღდელმოწამე პოლიკარპე ზმირნელი ეპისკოპოსი დაიბადა დაახლოებით 80 წელს და მცირე აზიის ქალაქ ზმირნაში ცხოვრობდა. ადრე დაობლებული წმინდანი ანგელოზის მინიშნებით კეთილმსახურმა ქვრივმა კალისტამ აღზარდა. დედობილის სიკვდილის შემდეგ პოლიკარპემ მთელი ქონება მოწყალებად გასცა. წმინდანი ძლიერ შეიყვარა და დაიახლოვა ზმირნის ეპისკოპოსმა ვოკულმა, რომელმაც დიაკონა დაკურთხა პოლიკარპე და ტაძარში ღვთის სიტყვის ქადაგება დაავალა. ამ დროს წმინდა მოციქული იოანე ღვთისმეტყველი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. პოლიკარპე მეტად დაახლოებული იყო მასთან და თან ახლდა სამოციქულო მოგზაურობებში. მღვდელმთავარმა ვოკულმა ხუცესად დაასხა ხელი წმინდანს. სიკვდილამდე მცირე ხნით ადრე კი დაიბარა, ზმირნის კათედრა პოლიკარპესათვის ჩაებარებინათ. წმინდა პოლიკარპე ბრძნულად განაგებდა სამწყსოს. მას თბილად ეპყრობოდა და დიდ პატივს სცემდა წმინდა ეგნატე ღმერთშემოსილი. როცა ტახტზე იმპერატორი მარკუს ავრელიუსი ავიდა, დაიწყო ქრისტიანთა ერთ-ერთი უსაშიმლესი დევნა. წარმართები ითხოვდნენ, რომ საჯულს მოეძებნა წმინდა პოლიკარპე. როცა მხედრები მოვიდნენ მის წასაყვანად, მღვდელმთავარი გამოეგება მათ და ბრძანა: დაეპურებინათ მეომრები, თვითონ კი ილოცა მოსალოდნელი მოწამეობრივი აღსასრულის წინ. სამსჯავროზე წარდგენილმა წმინდანმა ახოვნა დაღიარა ქრისტე, რისთვისაც დაწვა მიუსაჯეს. ჯალათებს უნდოდათ, ძელზე მიელურსმათ ქრისტეს მხნე აღმსარებელი, მაგრამ პოლიკარპემ დაამშვიდა ისინი, კოცონიდან არ ჩამოვალო. ცეცხლის ალი გარს შემოერტყა წმინდანს და მის თავს ზევით, ჰაერში შეერთდა. წარმართებმა და იუდეველებმა დაინახეს, რომ ღვთის რჩეულს ცეცხლი არ ვნებდა და მოითხოვეს მახვილით მოეკლათ იგი. როცა პოლიკარპეს ლახვარი უგმირეს, ჭრილობიდან გამოსულმა სისხლმა კოცონი ჩააქრო. მღდელმოწამის ცხედარი დაწვეს. ზმირნელმა ქრისტიანებმა კრძალვით შეკრიბეს და დაიცვეს მისი წმინდა ნაწილები.